ჩემი პირველი ფილმიც და მეორეც რაღაცა ჩემ ცხოვრებისეული რაღაც მომენტების კონკრეტული დაგვირვებიდან გამიჩნდა იდეები, რომ აი ამაზე მესაუბრა რაღაც ამ საკითხებზე. საფუძველი და ბაზა არის რაღაცა ჩემი ოჯახის ისტორია და მე ვიფიქრე, რომ გადამიღო ფილმი, ჯერ დამეწერა მოკლედ სცენარი იმაზე, არა სიკვდილზე ვიღაცა კონკრეტული ადამიანის, და ეს კონკრეტული ადამიანი არ ყოფილიყო მთავარ როლში და ყოფილიყვნენ სხვები, რომლებიც ელოდებიან რაღაცა განაჩენს და მათში რა ხდება, მათ დაგვენახა მე მათი სახე ისეთი, როგორც შეიძლება ვერ დაგვენახა ვერასდროს გარდა ამ სიტუაციისა. და რას იწევს ეს მათში და პრინციპში ჩემი აზრით ეს რაღაცა სცენარი ყოფილიყო უფრო სიცოცხლეზე ვიდრე სიკვდილზე, ანუ რაღაცა კონკრეტული ფაქტი როგორ შეაკავშირებს ადამიანებს, როგორ დაიშლებიან და მე ისე როგორ შეკავშირდებიან. მე მაგალითად ძალიან ბევრმა მომენტებმა ღიმილი გამიჩინა. ისეთი ძალიან ფრთხილი იუმორით და აი შორიდან დანახული თვალით არის ეს დაწერილი სცენარიცვე, რომ მე მგონი გადაღებულიც ეგრეა, ანუ ტკივილს იწევს, ძალიან ძიმე ამბავია, მაგრამ კომიკურობა სწორედ ის არის, რომ აი ესეთ ტრაგიზმში ძალიან ხშირად ხვდებით, უბრალოდ იმ წუთას ვერ ვაცნობიერებთ რა ხდება და მე აღვიქვათ, რომ რო შეხედო გარეთვალით ძალიან სასაცილოა ეს ყველაფერი, მაგრამ ტრაგედია. ამაში ამის ხიბლი ალბათ. ეს არის თვითკმარი ფილმი რა. ჩემთვის ეს არის მთავარი და აი რაზეა ეს ფილმი, ხო? სიკვდილთან შეჯახებაზე და იმაზე, რომ ადამიანები ჯიუტად არ იმჩნევენ ამ სიკვდილს, ყველაფერ დანარჩენს იმჩნევენ გარდა იმისა, რაც სინამდვილეში ხდება და თავარი ხდება რაღაცა რიტუალის აღსრულება და არა ის ადამიანი, რომელიც მიდის და ის ხანდახან ძალიან დავიწყებული ხდება ხოლმე და აი ეს ყველაფერი თორნიკეს ძალიან ისე ოსტატურად აქვს გაგეთები. გამოდი აქეთ, სადმე გაჭირ გამო. თუ ვინას პრეტენზია უნდა ქონდეს, მე უნდა მქონდეს, მაგრამ გივლით აქ და აღარ ფულს ვინიქთიდა? მიჭიჯო რა ბალადის? ეხაცა მე რო არ მევინდა. ფილმი არის ძირითადი თანხა ეროვნული კინოცენტრის დაფინანსება, ეროვნული კინოცენტრის კონკურსში შევიტანეთ და გამარჯვა კონკურსში. მაგრამ პარალელურად ჩვენ დავიწყეთ მაინც მოძიება სხვა თანხების რაღაცა ნაწილი პირველ რიგში გააკეთა და ყავს ხორვატი თანაპროდიუსერები. მოკლემეტრაჟიანი ფილმების კონკურსში წინა წელს გამარჯვებული ერთ-ერთი პროექტი, ჩვენ ნუში ფილმის ერთ-ერთი პროექტი არის თორნიკე გოგრიჭიანის პაპანაკება. ფილმი არის საქართველო-ხორვატიის კოპროდუქცია და ვაკეთებთ ფერს ხმას ხორვატიაში. ფილმს ვიღებდით 5 დღის განმავლობაში ორ ლოკაციაზე. მთავარი ლოკაცია იყო ბინა, რომელშიც ხდება ამბავი. ამ ბინას ძალიან დიდი ხანი ვეძებდით და ჩვენი აზრით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო სახლი აღმოვაჩინეთ თბილისში და შევქმნით ის გარემო, რაც რეჟისორს სურდა. ჩვენი რაღაცნაირი გამოწვევა იყო ისეთი, რომ გვეპოვა ადგილი, როგორც კონკრეტულ ეს პერსონაჟები ატარებენ რაღაცა სულს და ხასიათს, აი რაღაცა დამახასიათებელი ხასიათი და სული ქონოდა თვითონ ამ ადგილს და უკვე ისიც გამხდარიყო ერთგვარი პერსონაჟი. ო ახმეთ რა, აი ესე მოიწინა რა. რა მოიწინა ეგ აღარ. რა საგრები. ძალიან ძირეულად არ შეცვლილა ის შემოქმედებითი ჯგუფი, რომელმაც იმუშავა დაუშვათ პირველ ფილმზე, იმიტომ რომ ისე ირაკლი არის მეტრეველი ოპერატორი და ამ შემთხვევაში უკვე ნინო ქორიძე არის ჩემი მეუღლე, არის დამდგმელი და კოსტიუმების მხატვარი. აი შევცვალეთ დაუშვათ მე და ირაკლი უკვე რაღაც უთხე, აბსოლუტურად ობზერვაციული გავხადეთ კამერა. თავიდან თვითონ რაღაც სხვა ჩანაფიქრი იყო, მაგრამ მე რო დავფიქრე, შეგძნებით და ემოციურად, მე როგორც მახსოვს ეს ამბავი, მე ვიყავი ამ ამბის დამკვირვებელი და მე უყურებდი დაუშვათ იგივე ჩემი ოჯახის წევრების ქმედებებს და მაშინ მეთქი კამერაც ესეთი გახდეს და გავხადეთ ობზერვაციული. გამიგო. ჩაშვები. არაფერ, უბრალოდ დაასვენე თვალები. რა თვალები დაასვენე? ადექი მოგეხმარებ. მოდი. სცენარი რო წავიკითხე, სცენარი ერთდროულად იყო უცნაურიც და ძალიან ნაცნობიც რა. იმის თქმა მინდა, რომ ეს იყო სიტუაციაზე, რომელიც ყველა ჩვენ თაგვანს გვინახავს და ამავე დროს უცნაური, იმიტომ რომ ამაზე რატომღაც ან ერიდებიან ხოლმე ლაპარაკს, ან არ მიაჩნიათ ისეთ მნიშვნელოვანად, ან კინემატოგრაფიულად არ მიაჩნიათ და როგორც მგონია ძალიან ცდებიან რა. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო კინო გამოგვივიდა.
ჩვენ ვართ ესე იგი 4 დაძმა, განსხვავებული ხასიათები აქვთ ამ დაძმებს. მაგალითად აჩკოს პერსონაჟი არის უფრო ესეთი ლაღი, უფრო გახსნილი ხატვარი შეიძლება იყოს აი ესე პროფესიით. გაგასი არის უფრო საქმიანი, ესეთი გაწონასწორებული. და სოფოს პერსონაჟი არის უფრო მიამიტი, დაბნეული. ამიტომ ეს ქალი იღებს თავის თავზე, რომ მათ უნდა უპატრონოს. სუსუ თავიდან მე ვინც თავში მყავდა, ეს იყო გაგა, იმ კონკრეტულ პერსონაჟზე, რომელზეც ახლა არის. გადავწყვეტე, რომ არ მიმდგარიყავი აი რასაც ეძახიან skills, მსახიობის skill-იდან არ გამოვსულიყავით და გამოვსულიყავით აი კონკრეტულად ის ადამიანი ჯდება თუ არა ამ რაღაც ატარებს თუ არა იმ ენერგიას და იმ რაღაცას, რაც საჭირო ამ კონკრეტული პერსონაჟისთვის და აქედან გამომდინარე გაჩნდა ია და გაგა და შესაბამისად მე სოფოს ვიცნობ, იმიტომ რომ ჩემი მეუღლის და არის და აი ძალიან ზუსტად ჯდება ჩემი ასეთ იმ პერსონაჟში რა, რაც არის და რაც განასახიერებს და მე გამიჩნდა არჩილის იდეა, იმიტომ რომ არჩილი ატარებს რაღაცნაირ იუმორსაც და სევდასაც ერთად, რომელიც აი ამ ადამიანს იმ პერსონაჟს ძალიან უხდებოდა და მე დავჯექით და შევეცადეთ, რომ ეს ოთხეული თავარი იყო, ეს ადამიანები გამხდარიყვნენ, ისე შეჩვეოდნენ ერთმანეთს და ისე გამჯდარიყვნენ ერთმანეთთან, რომ ანუ მე უკვე როგორი გამოწვევა არ უნდა ქონოდათ დავუშვათ თვითონ გადასაღებ მოედანზე თავისუფლად ყოფილიყვნენ. ქონდა ძალიან ბევრი რეპეტიცია. აი გონი ორი თვის მანძილზე ამის ყოველდღე ხვდებოდით და კითხულობდით ამ ტექსტებს და რა თქმა უნდა აქ იყო პატარა ადგილი იმპროვიზაციისთვის, მაგრამ ამას დავარქმევდი უფრო აი რომ მოიჯენ ტექსტს საკუთარ თავზე რა, შეგვეძლო რაღაცეების შეცდო, მაგრამ ეს ცვლილებები ყველაფერი გავაკეთეთ რეპეტიციების მანძილზე. ფილმი პრინციპში ეხა დამთავრდა კლიანად და საბოლოოდ და ეხა უკვე ალბათ გაიგზავნება ფესტივალს, საბოლოოდ ალბათ ევროპული მიმართულებით დავიწყებთ და შევხედავთ რა და როგორ წარიმართება. წინასაც ძართული ალბათ ამაზე ლაპარაკი. მე ძალიან მინდა რომ რა თქმა უნდა ფართო მაყურებელმა ნახოს ეს ფილმი. ზოგი კომედიათ მიიღებს, ზოგი ტრაგედიათ მიიღებს, ზოგი ვერ გაიგებს. უბრალოდ აი ზუსტად ეგ არის თორნიკეს კარგი მხარე, რომ ყოველს თავისებური მომენტი დარჩება ფილმის მერე. ეს ფილმი არ დაიკარგება და თორნიკე კიდე დიდ კინოს გააკეთებს, მე ესე ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ ვიცი რაზეც მუშაობს, რაღაცა თავის სიტყვის მომავალში და ძალიან מחარებს.